2017 წლის 5 მარტს ამერიკულ ტელეარხ FX-ზე, მეოცე საუკუნის ლეგენდარულ მსახიობებზე ბეტ დევისზე და ჯოან კროუფორდზე შექმნილი სერიალის პრემიერა შედგება. შუღლი, ასე ქვია ახალ ბიოგრაფიულ დრამას, რომელიც მსახიობების ცხოვრებისა და დაპირისპირების შესახებ მოგვითხრობს. ყურადღების ეპიცენტრში ბეტ დევისისა და ჯოან კროუფორდის ურთიერთობა. სერიალის შემქმნელი სატელევიზიო შოუ ამერიკული საშინელებათა ისტორიის რეჟისორი რაიან მერფია. სერიალში ბეტ დევისის როლს სიუზან სარანდონი ასრულებს, ხოლო ჯოან კროუფორდის პერსონაჟს ჯესიკა ლენგი განასახიერებს. ბილ გეიტსი მსოფლიოს ბიოტერორიზმის გავრცელების საშიშროებაზე მიუთითებს. გეიტსის აზრით, ტერორიზმის ახალი სახეობა, რომელიც ახალი ეპიდემიების ხელოვნურად შექმნასა და გავრცელებას გულისხმობს, სულ უფრო მეტად გვიახლოვდება. კაცობრიობა კი მის გასამკლავებლად მზად არ არის. ბილ გეიტსის ფონდს ეპიდემიურ დაავადებებთან საბრძოლველად $700 მილიონი აქვს გამოყოფილი. თუმცა ფონდის დამაარსებლის განცხადებით, ეს თანხა საკმარისი არ არის. გეიტსი მსოფლიოს მოუწოდებს გაანალიზოს ბიოტერორიზმის საფრთხე და მისი პრევენციისათვის ერთობლივი ძალებით იბრძოლოს. გერმანიის ქალაქ ჰამბურგში უნიკალური საკონცერტო დარბაზი გაიხსნა. გარდა დარბაზის გამორჩეული დიზაინისა, ის ისეა დაპროექტებული, რომ მსოფლიოში არსებულ სხვა დარბაზებისაგან სრულყოფილი აკუსტიკა გამოარჩევს. პროექტის ღირებულება $853 მილიონი. დარბაზი სულ 2150 მსმენელზეა გათვლილი. ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ პარკ-სიტიში მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და მნიშვნელოვანი საერთაშორისო სანდენსის კინოფესტივალი მიმდინარეობს. ფესტივალის სტუმრებმა ამ დროისათვის უამრავი მნიშვნელოვანი კინოსურათის მსოფლიო პრემიერა იხილეს. მიმომხილველი მედიის ყურადღების ცენტრში მოექცა მსახიობ კრისტენ სტიუარტის პირველი სარეჟისორო ნამუშევარი, მოკლემეტრაჟიანი დრამა სახელწოდებით Come Swim. ფილმი მაყურებელს მთავარი პერსონაჟის ერთ დღეს და მის ნახევრად რეალისტურ პორტრეტს უჩვენებს. როგორც კრისტენ სტიუარტმა აღნიშნა, ის კვლავ აგრძელებს სარეჟისორო მოღვაწეობას.